ყალბიფული სანიშნების გავრცელების შეზღუდვის მიზნით ეროვნულმა ბანკმა საქართველოს ტერიტორიაზე ყალბიფულის ნიშნების გამოვლენის ფაქტებზე რეაგირების შესაბამისი წესი დაამტკიცა. დოკუმენტით განსაზღვრულია, თუ როგორ უნდა იმოქმედონ ნაღდიფულის ოპერაციების განმახორციელებელმა პირებმა ყალბიფულად ნიშნების გამოვლენისას, როგორ უნდა უზრუნველყონ ყალბი ან საეჭვო ფულის ნიშნების მიმოქცევიდან დაუყოვნებლივი ამოღება და ასევე სათანადო ორგანოების დროულად ინფორმირების გზით შეზღუდონ ყალბი ფულის ნიშნების გავრცელებამ ქვეყნის ტერიტორიაზე. ნიკო ვერულაშვილთან ერთად გავაგრძელებთ ამ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე საუბარს. ქალბატონი ლიკა უკვე შემოგვიერთდა და მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მადლობა. მოწავის. როგორც აღნიშნე, რეალურად უკვე დოკუმენტ განსაზღვრული არის, ეს რეაგირების შესაბამისი წესი დამტკიცებული არის და ჩვენს მაყურებლებსაც რომ განუმარტოთ ჩვენს საქმიან ეთერს, ახლა საკმაოდ ბევრი როგორც კომერციული ისე არაკომერციული სუბიექტი უყურებს, ხო? როგორ უნდა განასხვავონ მათ ყალბი ფული იმ შემთხვევაში, თუ მათგან დამოუკიდებლად მოხდა მათ სივრცეში ყალბითან ხა და შემდეგ უკვე რანაბიჯები უნდა გადადგან, ანუ აღსრულება როგორ უნდა მოხდეს კომერციულის და არაკომერციული სუბიექტის შემთხვევაში? გასაგებია კითხვა. რა ხდება ახლა? აქ გვაქვს ორად გაყოფილი ყალბი ფულის ფაქტების გამოვლენაზე რეაგირების წესები: არასაფინანსო სექტორი და საფინანსო სექტორი. საფინანსო სექტორში, რაც არის ჩვენი ეროვნული ბანკის საზედამხედველო სფერო, აქ არაფერი არ იცვლება, ყველაფერი რჩება როგორც იყო აწყობილი სისტემა, ეს როგორც არის ყველა ცენტრალურ ბანკში, ყველა ქვეყნის ცენტრალურ ბანკში. არასაფინანსო სექტორის, რაც არის ეს სავაჭრო ობიექტები, საქონლის მიმწოდებელი პირები და ასე შემდეგ, ისინი ვინც უშუალოდ ანგარიშტორებას ახორციელებენ ნაღდი ფულით, აქ რა ხდება? როდგორც კი შეეჭდება, თქვათ, მოლარე, ამ შემთხვევაში ეძახის 112-ს. საზოგადოებრივი უსაფრთხოების ცენტრს მიმართავს 112-ის საშუალებით ეძახის, მოდის ამ შემთხვევაში შესაბამისი თანამშრომელი სამართალდამცავი ორგანოდან და უკვე შემდეგ ამოღების ფაქტ ამოღების შემდეგ პროცედურებს არეგულირებს შესაბამისი თანამშრომელი საბადროები. ანუ ამ შემთხვევაში განსხვავდება საფინანსო სექტორისგან და არასაფინანსო სექტორის მიდგომები როგორ უნდა აღსრულდეს ამ შემთხვევაში? დიახ, ანუ როდესაც შეეპარება ეჭვი 112-ის საშუალებით აგზავნის შეტყობინებას და შესაბამის რეაგირებას უკვე ახდენს 112-ის თანამშრომელი, მაგრამ თუ მოხდა ისე, რომ ვერ მიხვდა, თქვათ, პიროვნება, რომ მიიღო ყალბი ფული და დღის ბოლოს, როდესაც მოხდა გადათვლა მიღებული უკვე მთლიანი თანხის და იქ მოხდა უკვე დაფიქსირება და შეეჭვნენ, რომ რაღაცა შეეპარა და თავის დროზე ვერ იცნო, ამ შემთხვევაში უკვე უნდა მიმართოს კომერციულ ბანკს და ორი დღის განმავლობაში უნდა წარუდგინოს. შემდეგ, როგორც კომერციული ბანკი, ასევე სამართალდამცავი ორგანო აგზავნის ექსპერტიზაზე საეჭვო ფულს და შესაბამისად უკვე 15 დღის ვადაში, მაქსიმუმი არის 15 დღე, ნუ რა თქმა უნდა უფრო ადრე ხდება რეაგირება, 15 დღის ვადაში ხდება უკვე დასკვნის საფუძველზე, ეს არის ყალბი თუ არის ნამდვილი. ალიკა, მაყურებელს აი ეს მაყურებლის ენაზე რომ ავხსნათ, მაგალითად მე ვარ არასაფინანსო, მაგალითად ერთ-ერთი მაღაზიის მეპატრონე, ხო? და დღის განმავლობაში შემოვიდა ყალბი თანხა ჩემს სივრცეში და დღის ბოლოს დათვლისას აღმოჩნდა, რომ აღმოჩნდა არა, დავეჭვდი რომ არის ყალბი თანხა გარკვეული რაოდენობით, ხო? ამ შემთხვევაში რეაგირება მოვახდინე ისე როგორც დოკუმენტით არის დამტკიცებული და 15 დღის ვადაში მაქსიმუმ, როგორც თქვენ ამბობთ, დამტკიცდა რომ ეს არის ყალბი თანხა. ამ შემთხვევაში როგორც დოკუმენტით არის გაწერილი, როგორც ეროვნულ ბანკს არ აქვს არც ანაზღაურების ვალდებულება ამ თანხის, არც დაბრუნების და ასე შემდეგ. რასაკეთებს ამ შემთხვევაში? ანუ ზარალში მიდის სუბიექტი? იმიტომ რომ ყალბი ფული არ ექვემდებარება ანაზღაურებას, კონფისკაციას ექვემდებარება, ის არანაირად არ შეიძლება რა თქმა უნდა ანაზღაურდეს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში რაღაც წახალისებული გამოდის არა
ალბეფული ის აუცილებლად ექვემდებარება ჩამორთმევას არ მისგან დამოუკიდებლად შევიდა მის სივრცეში ეს თანხა ხო რა თქმა უნდა იმიტომ რომ ნუ აქ ამის მტკიცებულება რომ თქვა ვიღაც ამას განზრახ მიიღო გაავრცელა თუ ასე შემდეგ ამას ვერ გავაკეთებ ასეც რომ იყოს მაინც ის ყოველ შემთხვევაში უკვე არის კრიმინალი და აუცილებელია მისი ჩამორთმევა და არანაზღაურდება. ხშირია სტატისტიკურად ყალბი საბედნიეროდ საქართველოში ძალიან მცირე გვაქვს სტატისტიკაც ძალიან დაბალი ხარისხის არის გაყალბებული ლარის ბანკნოტები, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ინსტრუქცია ეხება როგორც ეროვნულ ვალუტას, ასევე უცხოურო ვალუტას და შესაბამისად ლართან ვთქვათ არც სტატისტიკა არის დიდი რაოდენობრივად ხარისხობრივი მაჩვენებლებით გაყალბების ძალიან მცირე დაბალია. უცხოური ვალუტის შემთხვევაში? რა არის ის უცხოური ვალუტის შემთხვევაშიც? არ არის ძალიან მცირე რაოდენობა შესაბამისად, იმიტომ რომ თვითონ უცხოური ვალუტის მასა არის ნაკლები, მაგრამ საფრთხილოა უფრო ხარისხის მხრივ, როგორც დოლარი, ასევე ევრო. როგორ უნდა გაარჩიონ ადამიანებმა ყალბი თანხა თუ შეგვიძლია აი ესე მაყურებელს სიტყვირად რომ ავუხსნათ ასე ეთერიდან რომ არ გამორჩეთ მათ და ბრუნვაშია და მიმოქცევაში არ იყოს ის ყალბი თანხა რაც მათ სუბიექტში ამას რამდენიმე დამცავნი შანს რა უნდა მიაქციონ ყურადღება მე ამას ვიტყვი მაგრამ საქართველოს ეროვნული ბანკი სისტემატიურად ახდენს და პერიოდულად სალაროს თანამშრომლების გადამზადებას შესაბამისად ჩვენთან ტარდება კვალიფიკაციის ასამაღლებელი სწავლებები და ყველაფერს ამას დამცავნიშნებს ყველაფერს ეს სწავლებებზე ამას გადიან უხსნით საბანკო სისტემა არის მაღალ კვალიფიციური პერსონალით აღჭურვილი და აი რა შეეხება ახლა უბრალოდ თქვათ ძალიან ბევრი დამცავი ნიშანი აქვს ფულს საერთოდ და ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ ლარის ბანკნოტებსაც ეს დამცავი ნიშნები ხელმისაწვდომია ჩვენ საიტზე ეროვნული ბანკის საიტზე ბერგან დევს ეს და შეიძლება ნახოთ ეწვიოთ ჩვენ საიტს და ძალიან კარგად აძრულებით არის ეს როგორც ვიზუალურად ასე ახსნით მაგრამ თუ ახლა რამდენიმე დამცავი ნიშანი თქვათ არის რელიეფურობა მთავარი ეს დამცავი ნიშანი რითაც განაცხავებს ჩეულებრივი ქაღალდი და ბანკნოტი ერთმანეთისაგან ყველა დეტალი წარწერა და გამოსახულება შესრულებულია რელიეფური საღებავით და თითის გადასმისას ეს რელიეფურობა შეიგრძნობა. ასევე მთავარ დამცავი ნიშანი არის წყლის ნიშანი, იგივე ჯვირ ნიშანი, გამჭოლ შუქელზე გახედვისას გამოისახება იგივე პორტრეტი ლარის შემთხვევაში, რაც არის დატანილი თვითონ ნომინალზე. ნიკა, ასევე დამტკიცებული წესში გაწერილი არის ასევე რომ სავალდებულო არის ეს ფულის დამცავი ნიშნების მექანიზმების ცოდნაც, ხო? და როგორც თქვენც აღნიშნეთ, გადამზადების პროცესი მუდმივად ხდება. და სავალდებულო არის მუდმივ რეჟიმში კონტროლი ბოდეს ხო ეს კონკრეტულ სუბიექტებში. აი თუ არის საქართველოში აი ამის რესურსი, ადამიანური რესურსი, რომ აი ეს ცოდნა, ეს ფულის ნიშნის მექანიზმის ამოცნობის, აი ეს გარკვეული ცოდნა ჰქონდეთ ადამიანებს. აი როგორც გითხარით, ეროვნული ბანკი ამას წლებია ამ სწავლებებს ატარებს. მოგმართავენ ჩვენ სავაჭრო ობიექტები. უბრალოდ მინდა გითხრათ, თუ რაღაც პანდემიის პერიოდში შეზღუდული ვიყავით სწავლებებს ვერ ვატარებდით, შესაბამის პირობების დაცულობა და ანუ რაღაც პერიოდი ამიტომ პანდემიის გამო შევაჩერეთ, შეუძლებელი იყო ახლა სწავლებების ჩატარება. განახლებულია და პერიოდულად ამას ჩვენ ყოველთვის ვატარებთ. ნებისმიერი სავაჭრო ორგანიზაცია მოგმართავს, ნებისმიერი ორგანიზაცია მოგმართავს და სწავლებებს ატარებთ. ძალიან დიდი მადლობა ლიკა გადაცემაში სტუმრობისათვის. ცხადია, საქართველოს ისევე როგორც ეროვნულ ბანკს უსურებ ბაზარზე მიმოქცევაში ნაკლებ ყალბ ფულს და როგორც აღნიშნეთ, არც ისეთი მაღალი არის სტატისტიკა. საბედნიეროდ. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. ლიკა ვერულაშვილი, ფულადი ნიშნების ექსპერტი, სტუმრობდა საქმიან დილას.